ძველი აღთქმა, ფსალმუნი 28. ფსალმუნი დავითისა. უძღვენით უფალს, ღვთის შვილებო, უძღვენით უფალს ქება-დიდება, უძღვენით უფალს მისი სახელის დიდება, თაყვანი ეცით უფალს წმინდა ბრწყინვალებით. ხმა უფლისა წყლებზე, დიდების ღმერთმა დაიგვირგვინა, უფლის ხმა იყო მრავალ წყალზე, ხმა უფლისა ძლიერებით, ხმა უფლისა ბრწყინვალებით. ხმა უფლისა დაამსხვრევს ნაძვებს და დაამსხვრევს ლიბანის ნაძვებს უფალი. და ათამაშებს მათ ხბოსავით, ლიბანს და სირიონს მარტორქის შვილის მსგავსად. ხმა უფლისა გაჰკვეთს ცეცხლის ალს. ხმა უფლისა უდაბნოს შეარყევს, შეარყევს უფალი კადეშის უდაბნოს. ხმა უფლისა ნაადრევად მოამშობიარებს ირმებს და გააშიშვლებს ტყვეებს და მის ტაძარში ყოველივე ამბობს დიდებას. უფალი იჯდა წარღვნის დროს და დაჯდება უფალი ხელმწიფედ უკუნისამდე. უფალი ძალას მისცემს თავის ხალხს. უფალი აკურთხებს თავის ხალხს მშვიდობით. ამინ.